პირიქით სახალი სოცკია. ახლა კი გაგაცნობთ დღევანდელი დღის აქტივობებს. გახსნის ცერემონიალის შემდეგ საშუალება გექნებათ დაათვალიეროთ სტენდები. შეხვდეთ პროექტის ავტორებს. გაესაუბროთ მათ და როგორც უკვე ვიკამთქვა, ზოგჯერ შესაძლებლობის ფარგლებში თავადაც ჩაერთოთ ექსპერიმენტებში. გამოფენა დათვალიერება გაგრძელდება საღამოს 8 საათამდე. ბავშვებს საშუალება ექნებათ ისარგებლონ ჩვენი მხატვრის მომსახურებით და მოიხატონ სახე. ხოლო ფესტივალს გაალამაზებს პარტნიორი სკოლების ქორეოგრაფიული ანსამბლი. საღამოს 8 საათზე სტენ ფესტივალის მონაწილეებს საზეიმო ვითარებაში გადაეცემათ სერტიფიკატები. ახლა კი გაგაცნობთ ფესტივალის ორგანიზატორებს. თბილისის ქართულ-გერმანული სკოლა სხივი. რუსთავის შოთა რუსთაველის სახელობის სკოლა ლიცეუმი. მარნეულის დავით აღმაშენებლის სახელობის სკოლა ლიცეუმი. ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სახელობის სკოლა ლიცეუმი. შავის ხვის საერთაშორისო უნივერსიტეტი იფსუ. მადლობა მათ ასეთი საინტერესო პროექტის განხორციელებისათვის. ახლა კი ქართულ-გერმანული სკოლა სხივის მოცეკვავეები შემოგთავაზებენ ცეკვას. ანსამბლის ქორეოგრაფები ზურაბ ფარჯანაძე და გვანცა მელითაური. ცეკვა და ლური. Thank you.
საფუძველი. მიზანია კიდევ უფრო შეახვაროს მოსწავლეებს